Cargat Maxus, Rusetis sau ocupatio, jari, idga, holgangarșem, magram, auțile belii, opot și ceaprena, data gagum hnevevina. Es mohta mașem de grațic halhi da iuba. Da Maxus au prindit. Miu prinaudit grubleb și da malulebi. Hvelam hridan, rusulit uit prinaudit, da prinaudin. Caiho gada ketili. Da ese grubel, grubel, malvit, ceau prindit rogorcic na potși. Ceau prindit da David Spegamusla pirda pireterci. Rogor Gagrzel, da prezident, este au gada sau ali mașem de grați rusebi, mis da sacerat, ramdenimi ateu beters. Muachnin da potișcien gaișurnen. Tavar kitxoaz David Zurabishvili upasuxebs. Gadacemis meore natsilshi Kakha Kukava saerto opozitsiori politikuri kleobis chatarebas itxobs. David Zurabishvili pasuxobs saghamshtobis abatno David. Gamajobat mogesalmebit. Didi madloba ro khart dges chveni stumari. Tken tu vitit am istoriis gagzeleba. Rogor iqo? Akha am istoriis gagzeleba, ar vitsi, akha etqba saertod es istoria tavistavat, romets pirveli ar aris khvatashoris kausi tipis, magram ai es mains akha rats savgatsvam moqo, albat ak sheuzlebelia ukve seriozuli da ratsionaluri bjeloba, ak albat unda ibjelo im stilchi rats ai Televizia și Cozusta de Hlogure, de Vasco Maglaferi, este în Consiliu, dat-o pe care ați să-ți așa tiri și ulica Mudioder, s-a dat un se parodiul la dragazi umori, dragazi pilologiuri, carceveavi, culevazievi, da, hermeneutici, dragazi metodevi, stilul de el, dragazi bisteuri, da, parul și negarsia, vii caut pe colebi sa exa, Dimitro, șeuzlebelia. Șeuzlebelia s-a riazrit, ai mas pe mijelut. Ai ertisului s-a stat silul în zalia. Italian s-a sățilu, e hara sațilu, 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 Odia sunt câte ori variante. Erti am cât să îți spun la perioadă. Și aniurat, anu absolut atât îi prădu cuatru webs elementarulat. Ai arăt prădări mi-a cine vrea, mi-a cine vrea. Ti diot eva cu cola da. Cuatru webs imi doar picor obșam. Ai alt uilit. Agat să thauis salom pleba. Su prădăm cu idrem, su prădăm cu ajerem, su gătăs gădă cu rem, gătă cu jem. Da, îi picrem strol nu a carau cum ați spus. Zara își aia asta ți minte. Asta sunt descât și la pară copz dar asta sunt aimas gătă câte bz dar. Oclet ai aser aser nasia câte bz. Ahan sădgas tuitonaz jera garcoul zila dar asta spui. Să putari thauis dar. Nu ru bartla asta e cu anu. Gmiri prezident Israelului unda itamashos. Ari să nu obligăm atu cami albat că mi-ți te Walter Smith zare. Mărti nu ar copili co, unda camunghe gune bine vara, da. Aias, tiva, văd, prezidenti, omis gmiri nu ar copili co, etro, amas, unda ro camu igonus. Ma grama sunt să-ți spui, bai, prezidenti, ta antitonan, gmiri prezidenti, igoneps. Romelic, nu am dulat veric ceu, da, omis dros rogurt, gmiri prezidenti. Esu, că sunt marat și gata, dizda, absolut, ce ai pirveli și-am trăit cu dureba, tu ești cuat cu ești pirdabi. Da, mi-e ore și-am trăit, tu ești ragat să culți pe la digoneps, ragat să iasă, ragat să. Ma grama, ar fi croptom, s-a cum rațional urmizan sem sa hurbesc, operat, gan, teliam. Omis tarihebis ganmavobashi, rodesats Mihail Saakashvili gamodioda khalkhis tsinashe, is khas usvavda ert garemoebas, kerzod rom rusetma am omshi ver gaimarjva, imitom rom khelisupleba ar shetsvila. Aim gamoslvashit potshi rats iqo. Tavari akcenti prezidentma gaaketa imaze rom, rodesats politsieli gadaudga, is politsielebis sustat sheyaragebuli, rogorc ambobs razmi rusebis mravalbeterian armias Da, mraval beteriani, armii stăm chlebma, cartuelma, utra polițielii psom. Ce am făcut de ertic, ați gua interesebs, polițielii spasu hiho, șem de gnairi, am șem tchovași, isertii adamiani, aris mteli sa cartuel. Ar fi croptum zalin raționaluri mizani. Raționaluri sa nu capse, mizani, rat că unda e poistrom, rat ce nebi e heroica, rogul zghit harta cu riu variante, ar cu niaro este cu liga ua, ar martla da igere, rat să te un alt stil obstau, stau da gajer. Soriu, pe dureba, imito grom. Ahmed Zalian Gargat Maxus, în perioada Zalian Gargat Maxus, în ce obiți gânsta, romel, zoret, pot și șesului rusului jari schilui zos daim articul, să zic practicul, atunci la feria apet, ca si grațchi, ca targa kunda, san pedru, ca ioanes, oași, abipet, ca zda, es Maxus, es un ce obiți gânsta, da, dizes, uhecea tot cu, da, șligine, es rusii jari, ce mgurcana și de rasa, sunt daim azachetips.
Sadi comajin, asta ca și rapoci, rapoliție, escoharis, rauici, saidem, saide, tititam ca muțoile, am două zarariz, rațional, escoelamici, escoelamici. Da, accent, imazurum, heli supleba, dar ce am eu, hedava, da, momi sa. Es, ca să gebiarom, ma sunt des mitic, da, Isarabus, mandkorum armo imbrundeba, dres qolshem tvashi aset pozitsionirebas aketebs. Isarabus ro in armo imbrundeba, rom tkvas rom gamarjobulia sakartvelo, magram arts rusetia gamarjobulia. Imitom rom khelisupleba ashe. Manisis tkva rom ena armo rogor gakadnierdeba iso, ro tavis sakartvelos gaegios, zustad imis me, rats gaegio. Ur erti tsamis tsin. Amitom ekha mis natkvoebs seriozulat, rogor tsomap ekha, chven ekha tu davitsqat seriozulat garcheva. Am zis, nu, verzavat, șorsa, e შეუძლებელია შეუძლებელი უპრობედურება ის არის და რომ ჩვენ გვყავს მართველი, რომელიც აი ასეთ რაღაცებს ლაპარაკობს, ეს ერთი უბედურება, ასეთ რაღაცებს ლაპარაკობს და მეორე უბედურებაა ის, რომ აი სისტემა გვაქვს უკვე ისეთი, ისეთ რეალობაში ცხოვრობ, რომ ასობით ადამიანი, უფრო მეტიც, ათასობით ზოგჯერ ადამიანი აქვე მომშაობს იმაზე, რომ აი ეს შიზოფრენიული რეალობა, ეს რაღაც ვირტუალური და შიზოფრენიული რეალობა, რასაც ეს ადამიანი გვთავაზობს ჩვენ აი იმ რეალობის ნაცვლად, რომელშიც ვცხოვრობთ, ეს რაღაცნაირად იქნება აი გაპრავებული უხეშატოა, ანუ დაგვეჯეროს ამათ დამხმარეები ხავს კიდე, ესე იგი მიმდევრები ხავს კიდე ამ შიზოფრენიული რეალობის დამკვიდრებაში, თავის ტელევიზიებით, მასმედიით, რეპრესიული აპარატით, ამას ცდილობენ დაგვარწმუნონ. Mă zălim, mă interesează, se cheamă Galita Digve, arbitrurebie, martelie, ca să facă lisul arhibistus, rasit, mi-a zis, tu ai medii, rasit, mi-a zis, stau, e rogur, și este bine, ai, ai, esrealul, bara, gata, tumca, dreb și soret, ai, sunt ca, ce, practicul, atvart, ca margem, rogur, de unebina, tu alpuri. Soret din Hazis, asta e, ca martele, bai, oră, ce, nu, umim, uvic, te vor atomul, uvic, tu, într-o helis, pleba, e ghiui. Titkos este că Helis Plebe și-a ținut copilul, rusetul este bizar, dar arată și regat, Isrom e bazam Hedro Bazebiev, se scrinuva în regiune și dacă urmăți kilometri sunt Hedro Bazebiev, Isrom, când doriți să o vedeau carget, Isrom, abhazeci, cu dauta și vedeau e budit, sunt Hedro Bazebiev, manam de, uriata se ieșuit, le-am și vedeau e budit, cu dauta și rato, ca sunt Hedro Bazebiev, arga, cu aniam tlianat, te chidam. Dar trăiesc, agar, zugditana, am zis, mozul, sunt Hedro Bazebiev, așa, ne-am și eu lebriu od cauza, am etira, am zis, sunt Hedro politicuri, opna, sacartul, și mana, să tu cuată, gai hagzliva, ai am o mis pe șopit. Ai mis mi zare, o copil, o rogor mai la problem și verde mai lipota sa ca șulir, mi se tece la copil, o mis mi zare. Dar es rusetis pe sulare cu helsa prale mașini, mașini i se dați agresoria, trebuie să-ți dau ocupantia, da, la tpili și roșevul sulic cu ar, helisubleba sa ca șulic în abdec, ce ai dare bine, arată să se de operația, is zalia seriozul izolație și mai exceudă, s-o plio și da, amitom, și el mai reitiță, amit, arată să-ți conda să te canzera, doar ar ți s-a aflat, roit cu ea, ne harați un alur adamia, ne handa fan magrama. E tot așa, de că mihutne, robes, mistuisați, când ne budă, să agem lui, să am gebiani, zalia, te s-o plio și merita, iar gama, o putut, dar amitom, am zis că tau și ei ca e supărător. Problema, tehnicuri problema, e zare cu matus. Mi-o rem, hrebrom, șef, hedota, țina sarceu, ritoricis națiile, aristuara, rodisat prezidenti. Mișcări suplebas, ai givers, cu acniz gamarjobastan. Arătu mișcări suplebas, ai givers, cu acniz gamarjobastan. Da, mișcări suplebas, ai givers. Este aia tot ce obliște ilia, suplebas, suplebas, anu sahel zipoda, cheli supleba. Dar ce măzrobe, martelul, ba, absolut la gai givers. Magram, cine sarcem, când se scșiri la barakit, ațnairat, monsacleobi, sunt promovilizate, vachte, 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 მეორე მხარეც აქვს ამას, ანუ ოპონენტი, პოლიტიკური ოპონენტი არის წარმოდგენილი როგორც ქვეყნის დაუძინებელი მტერი. Მე მაგალითად თქვენ ამაზეც აუცილებლად ვისაუბრებ. Მასმედიაც, რომელიც არ არის მისი საკუთრება და მის დაკვეთებს არ ასრულებს, ნებისმიერი თავისუფალი ადამიანი, ნებისმიერი თავისუფალი მასმედიის წარმოადგენელი მისთვის პირადი მტერი. ქვეყნის სტრატ არის გამოცხადებული, გამოდიან, ახლა არ ვიცი ამ დროს, აი ასე დროს რაზე შეიძლება ლაპარაკი. Რა პოლიტიკური დისკუსია შეიძლება, როდესაც აი ერთი კაცი გამოდის და იქ რუბელ რაღაც ემალებოდა თვითფრინავებს, ჩავიდა იქ და რაღაც გვირული საქციელი ჩაიდირა გურში, რაღაც პოლიციელმა ასეთ რაღაცას მიყვება და
მისი ასე ვთქვათ პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები გამოდიან, აბსოლუტურად თვალს ვარ დაახახებენ, იღურებენ, ასე და გეუბნებიან რომ იცი და ეს რუსული ინტერესი მსახული პოლიტიკური ძალები, ხაცა კრემლის ინტერესი მაშინ ვერ აისრულა კრემლმა, ეხლა 1 ოქტომბერს აპირებენ აისრულ, ამას მე მეუნებიან. ანუ ესე რას მეუნებიან, ვიცი რომ შენ ხარ ქვეყნის მოღალატე, თუ დასაპატიმრებელი, დასაჯერი, დასაფრეთი და რა ვიცი რა აღარ ჩასაქოლია. დღეს განსაკუთრებით მძაფრად წარმოაჩინა ეს თემა მიხეილ სააკაშვილმა, როდესაც ამბროლაურის რაიონში გამოდიოდა ხალხთან. მან თქვა რომ საქართველოს, მან თქვა რომ ოქტომბერი იმისთვის კი არა რომ თავი მოვიწონოთ, არამედ იმისთვის რომ თავი დავიცვათ. არჩევნებს გულისხმობს, როგორ ფიქრობთ? დღეს გულისხმობს, გასაგებია იმისთვის რომ ქართული ოცნებები, თავარი პოლიტიკური მოწინააღმდეგეები, ძინა ივანიშვილი, პირველად თუ არა მომს ასეთ რამეზე, მისი გუნდის წევრები სულ ამას ამბობენ. რამდენჯერ ვთქვით, მე არ ვიცი უკვე რთალით, რამდენჯერ ითქვა, რომ ჩვენი მიზანია თქვათ ნატოში და ევროკავშირში გაერთიანება, ხო? გამოვა მე რომელ, არ მინდა გვარი ვახსენო ახლა, დარჩიაშვილი იქნება, ციკლაური იქნება, თუ ახლად დანიშნული პრეზიდენტი ვარ, ალბათონი თაკთაკიშვილი, ჯიორა. გამოვა და ასე თვალების ფახულით გეტყვია, რომ იცით რა რაღაც კრემლის ინტერესები, რაღაც ამათ უნდა თუ საქართველოს ნატოში არ შევიდეს, ესენი ცდილობენ რომ რაღაცა კრემლის დაკვეთა შეასრულონ, პუტინის უკანასკნელი იმედი. აი ეს რაღაცებს გელაპარაკებიან, ეხლა არ ვიცი რა მართალი გეთქვათ, შეურაცხყოფილად ვიგრძნობდი თავს, უბრალოდ რო ვიცოდი რომ ეს არის აგონია ამ ხელისუფლების, ეს არის უკანას არგუმენტის აბსოლუტური არქონა და კიდევ ერთხელ იმის დასტური რომ ეს ხელისუფლება და ამით არწმუნებენ. Absolutat, mă gândesc, mosahlobis, absolutul, umravle soba. Neelele, chiar, tata, tar, undeva, maturis, beuri, si, divin, sa, pele, suplima, si, izliba, ragața, ide ragața, tu. Sau ucraud, ne trebuie, nu, David, aș prezenta. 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 Маши მას შეეძლო, ეხლა მას არ შეუძლია. მას მოყავს სპეციალურად იკამგეობის თანამშრომლები, საჯარო მოხელეები, მათი ნათესავების სიდედრები, რაღაც იმამრები, ბიზაშვილები, მამდაშვილები. მოკლედ, ერთგული ხალხი, შემოწმებული ხალხი, რომელიც გადის, კაი, ფილტრაციას გადიან, ასე ყველა ვერ მოხდება. იმათა რა თქმა უნდა, თავს კარგად უსწრებს. გამოხდება თქვენი აზრით ის, რომ შეხვდეს ჩოულებრივ ხალხს, ჩოულებრივ ამომრჩევლს და არა როგორც თქვენ ამბობთ, შერჩეულს. პატარა ეს არის ადამიანი, რომელიც ეხლა ვირტუალურ რაღაც შიზოფრენიულ რეალობას გვთავაზობს, ქტენის, ქჩრის პირში და ის რა აღმოჩნდება იმ რეალობის პირისპირ, რომელშიც ყველანი ჩვენ ცხოვრობთ და იქ ვიღაცა სერიოზულად დაელაპარაკება იმ სატკივარზე და იმ პრობლემებზე. თუნდაც უბრალოდ ძალიან დავაზიანო, ძალიან კორექტულად და ყოველგვარი რაღაც ზედმეტ სიტყვების გარეშე. ის ამას ვერ აიტანს. ვერ გაუძლებს ამას ელემენტარულად და ეხლა ბაშირეებს სიტყვის ძალიან თული წარმოსადგენი. თუ კი პრეზიდენტი თავისთავად და თავის ხელისუფლებას აიგივებს ქვეყანასთან. თუ კი ის ოქტომბერზე და არჩევნებზე ამბობს რომ თავი უნდა დაიცვას მტრისგან, ანუ მოწინააღმდეგეს აპოზიციონირებს საზოგადოებაში როგორც მტერს. ამ შემთხვევაში როგორი არჩევნების ჩატარებაზე შეიძლება ვისაუბროთ? სწორედ ეს არის ჩემი მთავარი კითხვა, ოღონდ მოდით ამ კითხვაზე პასუხი გამიცით სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. თავარ კითხვას დავით ზურაბიშვილი პასუხობს. ბატონო დავით, თუ კი პრეზიდენტი თავს და თავის ხელისუფლებას აიგივებს საქართველოსთან, თუ კი ის ოქტომბრის არჩევნებზე მოსახლეობას ეუბნება რომ თავი უნდა დაიცვან ოპოზიციისგან, რა არჩევნებზე შეიძლება ვისაუბროთ? როგორ არჩევნებს შეიძლება ველოდოთ? თქვენ ახევარი დარჩა. გასაგებია და გიპასუხებთ მაგაზე. უცხადია ახლა რომ ხელისუფლებას ასლა რო არ უნდა და თავისი ნებით ეხლა ვაიმედე და ეს რა გამიკეთებია, ამუნწურავს ჩემი ყველაფერი და უნდა წავიდეო. ხა ასეთი ის განცდა ამკაც არ აქვს და ამ ხელისუფლებას არ აქვს. მაგრამ მეორე მხარეა, საქართველო ვერ არის, ვერ არის, არ არის კი არა, ვერ არის მაინც ისეთი ტიპის ტირანული და დიქტატურული სახელმწიფო, როგორც არის თქვა, რა ვიცი ახლა კუბა, როგორც არის ახლა ცენტრალური აზიის ავტორიტარული რეჟიმი, ვერ არის მიხეილ სააკაშვილი ისეთი დიქტატორი და ისეთი ტირანი. ის საერთოდ არ არის ქვეყნისთვის კარგი, არც ერთ დამოუკიდებელ ქვეყნისთვის არ არის ეს, მაინც მე სასურველი რომ ძლიერ დამოუკიდებელი იყოს სხვა ქვეყნებზე. მაგრამ ამჯერად სწორედ მიხეილ სააკაშვილი ძალიან დამოუკიდებელია, დიდწილად არის დამოკიდებული საერთაშორისო კონექტურაზე, იგივე ამერიკის პოლიტიკაზე, იგივე რუსეთის პოლიტიკაზე, განსაკუთრებით დასავლეთისზე და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი რეჟიმის და ხელისუფლების გადარჩენის თვალსაზრისით, რომ როგორმე აი ეს არჩევნები მან ჩაატაროს ისე, რომ ის გამოცხადდეს დემოკრატიულად. მეორე ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მისთვის, რომ
Amasnele, ma şeyin arciunos, ideu răgazare de CBG, romelit undaru şeyin arciunos, uitom tarak, unde cumat dictatura, tavistuiza. Să zvorere, tam să fie arendă, să urcăm democrații şucuros. Tu a carcat ar da își te arciune, romelit mete naclebat, mai îți cîrva, raz euro standarde, mi-a xuloi boli, mete naclebat, răgaz doneze mai îns. Mașina asta se argamu, am zălim capiot, ma se unebia, nu tu că acam de mas beuram, epatie voda. Am tuat să zăresit, am izmostrat în urmă cu ce nu reiată soluții să prezidentul Arciune Bizdos, unde s-a spus, a gebuli Arciune, practicul la Dikna, sore Dimitor, s-a zăresit, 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 s-a Este se marte viara, este teorie. Imitor, masarșe uzi, masarșe uzi, sak, iseti tipis regimis damhare, rogoris, tuataris, uzbekeci, situația, turkmele, tu iaru academie, turkmele, urat scumbas, rog, elam incitru, ikru, zalem, zical sa ha, autoritarul regimii. Ce e drez, armila barakadita. Es drez, upe, ikne voda, gada, spetit. Masar da, ikne voda, telis, absumdevi, rațar, zais, da, da, rebevi, ragacevi, ertis, clinda, meoresc, ragac, uzaiba, da, șurisi, comisie, mi șeknada, imisis, ragac, ai cuebzi, agar, visrolot, ragac, modi, helimo, acerotiva, ragac, asrom, ragac, armul, sarda, Vorbim de răgaz, aia se trebuie să vezi că tema. Mas armă cu ceuda arce un abis tamași mași. Iisus vreau să dintr-o dată aia se trebuie. Borcea dăm tăur da că la colga democratul banas. Tamași mea vor autoritarul regimii că bător a gere magierit magierit. Damitan damitan. Aramitan nu amitan. Mașina se ichne bude. A se veri ichne. Am uitat mea vor absolutul de darți bune bune. Am arce un abis. Cartulii calchis carda cerit. Cartulii oțne ba. Cai marjubs. Da asrul abis. Cert pisa gasul. Cert pironul. Martorul abis da. Im schizofrenul realobaș. Mă știți că im copemit. Bucur să realu baz bolu să dau vorbim să n-am dul realu baz. Să ați cine bău că realuri politicuri concurenția s-a dat sub partii și asta aici cumva realuri îți vorbim. Anu anu, cu cine s-a obrit angajăm din are? Realu bida dau vorbim de bit realu baz. Aia este tira muhteva. Cu cine s-a obrit angajăm din are? Prezident ism teli mimartule ba ase vtkvat verbaluri mimartule ba imastan dakavshirebit rom opoziția are tsarsulisken mobruneba ma isxaxis gmertma arknas tsarsulisken ukan mobruneba imitor rom isini pirdapir gveubnebian gwinda tsarsulshi tsasla corupția gwinda rom davangriot shushis khidi tbilish da prezidenti metic ambobs rom aris grzelisia mas akturme grzelisia obyektebis ki rom subyektebisia ma obyektebshi aris rogor titon ganatskhada is 50 sartuliani shenobebi romelis mas ara ushenebia jer este țaris, ce normă zdat sartul iar șenu pe socanat scada, iar așa este angreven, maleu. Dar ce normă zdat sartul iar șenu pe ise via raris, rogor să-l aibă ițe, rogor să-l aibă ițe, iar copila vași. Umizro, zombel, umbel, maleu, iti ce-a parulit, ise zombel, zdat sartul iar șenu pe via raris, se os, bune bași, magram. Hai să-l aibă ițe, magram. Corupția de abrunde bau, isam, magram. Tu ai niazrit, prezidentul mai ițe, sta sau le-a nurtiert, ba, home tahme, bitam mașini. Nu, ițe, da, cam de. Asta e tu is. Agar mușaobs dres. Zetra, Mihail Saakashvili, care are veri mușaobs, veri anaira, Dimitor, Mihail Saakashvili, Ratsaris, Vincaris, el a cargat izis, mas piradat. Aranair perspectiva imisiru darces politica ce arac, am regim, sa ertarac aranair perspectiva. Es regim, iar și sa tsulili, am spuela hedaus, sa acașul, iar srulia da munțorul, iar pozitivuri potențiali scone persoane, srulia, ma sa arapiri și tavaze marșe uzve. Și am trăit, iar eu cu ala sunt aici cu zahiz, da, agentebs. Am e ca imam tu aga iar uiți, dar bisi politicuri oponentis, pentru a gleba normaluri, cu care n-au uars, dar apoi și tu ești cu care este iar. Mașina care ține, mi-am prins la victimă, că era aba, ise ova, tatu, mami, ce fac, că sunt roate, ce fac, că fiind de barat, ce fac, virga, că ta, virga, că ta, virga, că ta, vin ușli schelz. Sunt putini ușli schelz, da, sul, ragaț, telesoflu, mi-am ținut de caatura, magram. Ai sori de ertat de ertivitat stilul, da, aici, rost, imi tiro, ai e betuară, da, exact, că nu magram. Vin ce apse hlavas, vin mă cu deba, me arme gule, ba, se tia Damiani, zalian titorul la Panticos din Garda, zalian gautuit să nu fie rebeli Damiani din Garda, mesa cartul și arme gule, ba, Damiani, vin da, aici, rost, Mihail, sa cașul, sa iap, Agat schizofreniul, sancțiat, mă rog, am situat, mă bătie, mă rog, am situat, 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 mă r
ჩვენ დავბრუნდებით რეალურ ცხოვრებაში. აქამდე პრინციპში საზოგადოების ფართო ნაწილისთვის იყო მხოლოდ ნაციონალური არხების მიერ მიწოდებული ინფორმაცია ხელმისაწვდომი და შესაბამისად პრეზიდენტის გამოსვლებით მათ მიეწოდებოდათ ისე, როგორც ვიცით ყველამ, როგორც მიეწოდებოდათ. მას შემდეგ რაც ჩაირთო მასტკერი, უკვე სხვა ინფორმაცია გახდა ხელმისაწვდომი. Ხელმისაწვდომი გახდა მეცხრე არხი, ხელმისაწვდომი გახდა მაესტრო, ხელმისაწვდომი გახდა კავკასია. თქვენი აზრით, ძალიან ცოტა ხანია თუ არ შეგდებ დაახლოებით ერთი კვირა, რაც ჩართულია მასკერი. თქვენი აზრით, შეიცვალა თუ არა რამე? Მე ფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან მალე ვიგრძნობთ უკვე ამ ცვლილებებს. ხელისუფლების რიტორიკაში ვერ გრძნობთ უკვე ცვლილებებს? ხელისუფლების რიტორიკაში დიცვლილებებს მე მაინც და მაინც ვერ ვგრძნობ პარტიალი გითხრათ, მაგრამ საზოგადოების განწყობაში იმ ადგილებში განსაკუთრებით სადაც არ აღწევდა ეს განსხვავებული აზრი. Bartelia, Beuris, Opelis, Mainz, Verbovic, Džedžirov, Tam, Tepši, Akzalulė, Čuentan, Satelit, Turi, Tepši, Današaulis, Jararija, Čuentan, Dar, Ragas, Vadas, Džobiek, Ragas, Jararija, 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 და ვასრულესა ერთმა დაწერა ფეისბუქზე ვერ ვიხსენებ ფილმს მაგრამ ძალიან უცას არ შემეძლია არ თქვა რომ ყველას მინდა უთხრა რომ თუ გვინდა ჩვენ ყველა ვიცხოვროთ იმ საქართველოში რომელსაც გვიჩვენებენ რუსთავი ორიდ და იმედი ფაში და უჭიროთ ხარის სწორედ ქართულ ოცრებაზე უნდა შევცვალოთ ეს ხელისუფლება და თუ გვინდა იმ საქართველოში ვიცხოვროთ რაც მეცხრე არხში და ბაესტრო დიჩანდა რაც ნამდვილად არის საქართველო და კავკასიაში კიდე მაშინ ბატონო შემოხაზოთ ხუთი ნომერი და გავაგრძელებთ აი იმ რეალობაში ცხოვრებად რომელსაც ნამდვილად არ თუმცა მედიის თემაზე უნდა გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი თქვენ ამბობთ რომ ვერ ხედავთ ჯერჯერობით ხელისუფლების რეაქციას მე კი გავიხსენებ ორი დღის წინ მომხდარ ინციდენტს როდესაც ჩვენს ეთერში გავიდა სააგენტო ჯეჩენის ტექსტი, სადაც გამოყენებული იყო ტერმინი ლეგალური რუსეთის საქართველოს შემოსვლასთან დაკავშირებით. გახსოვთ ალბათ როგორი მწვავე იყო ნაციონალური არხების მხრიდან რეაქცია და რაც თავარი ალბათ უსმინეთ, პრეზიდენტს ჰქონდა ზუსტად 12 წუთიანი ტირადა. Რომის თანახმადაც ზოგიერთი პოლიტიკოსები და მის მედია საშუალებები აცხადებენ, რომ საქართველო რუსეთმა სრულიად კანონიერად დაბომბა, მაშინ როდესაც იგივე ინფორმაცია, ზუსტად იგივე ფორმულები ერთი დღით ადრე იყო გადაცემული იმედის ეთერში. რა სიტყვით იმაზე, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი პიარს აგებს, ერთი სააგენტოს, ერთი ჟურნალისტის რა მნიშვნელობა გინდაც იყოს ერთი არხი, ერთ სიტყვიან შეცდომაზე მანააგო 12 წუთიანი პიარი. ეხა თქვენი გამკვირვებიო რო ეთქვა კაცმა ესე იგი, რა ვიცი, რუბელ გაიქცა რუსებს ფოთში და ეხლა აგი გიქვირთეთ რომ ამაზე ააგო პიარი. არა, არ მიქვირთ. ყველაფერი თქვენი რეაქცია როგორია ის მაინც? არა, რა უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ეხლა ეს იყო ნუ კლავ კიდევ ერთი ის იგი ნორმალური ასეთი ეს არ არის ეხლა რომ ჯერ ერთი მე იმასაც უფრო მეცაც მოგახსენებთ. კი, შეცდომა იქნა დაშვებული და შეცდომით იქნა ეს გადაცემული, თუმცა ეს შეცდომა არ იყო ის მეთვლი რომ არც უნდა მოეხადათ ბოდიში მართალია გაცილებით კეთილშობილი რად მოიქცა მეცხრე არხი და მაინც ბოდიში მოიხადა იმედმა კიდე გარდა იმისა რომ ესე იგი რაც ბოდიში მოუხდია და ის ვითომ თანამშრომელი თავისინებით წავიდა კიდე მთელი კამპანია ააგორა კამპანიაში მიიღო მონაწილეობა რაც თვითონ გადაცა იმაში მაგრამ თავი დავანებო თამაში ეს ყვასი არ არის სიტყვა ლეგალურად ჯერ ერთი ნიშნავს იმასაც რომ ღია დაუბარავად სიტყვაზე ამბობ და რასთავრე კონტექსტი იქ ისეთი იყო თელი კონტექსტი ლაბარაკში იქ არ შეიძლებოდა ასეთი აზრი ნორმალურ ადამიანს დარჩენოდა რომ აი რუსეთის წორად და კანონიერად შემოეჭრა თუ ადამიანი ნორმალურია საღად აზროვნებს ამას ის იქ ვერ დაინახავთ ერთ სიტყვაზე გამოკიდება ეს არის აი შარიანობა ძალიან ის უხეშადო თქვა აი შარზე რო ხარ რაღაც ახალგაზრდა პატარა მამლაყინცა მიჩენილი არის და სწორედ აკამდე მინდოდა მიშულა ეს რას ნიშნავს როგორ უყურებენ იგივე მეცხრე არხს ეს ნიშნავს ჯერ ვერ უყურებენ ჯერ ვერ უყურებენ მათთვის მეცხრე არხიც მაესტროც კავკასიას ნებისმიერი დამოუკიდებელი საშუალო აი საინფორმაციო ცენტრების რეგიონულიც ეს ყველაფერი არის იმ ტრული ძალის შემადგენელი ნაწილი რომლის სიმბოლო გახდა ბიძინა ივანიშვილი სიმბოლურად ეს ბიძინა ივანიშვილია ეს არის მათი кошმარი ააკაშვილის кошმარი ღამის რომელიც მას ღამე ესიზვრება დარწმუნებული რომ აი მოვიდა რაღაცა მოდის რაღაცა შინელი ძალა დაიზრა ჩვენ წინააღმდეგ და რაღაც აპოკალიფსურ სურათები ეხატება იმიტომ რომ მანამდე ეს მათთვის ძალიან მოულოდნელი იყო მანამდე სანამ ბიძინა ივანიშვილი ჩაერთვებოდა პოლიტიკაში სულ ცოტა ხნით ადრე აი ოქტომბრამდე 2000 ოქტომბრამდე
practiculat Saakashvili tulidaro garantirebuli aqs khelisuflebashi darchena piradat masats da impolitikur zalasats romels lideris is aris da titkos mas aremukreboda araper titkos mas mosorebuli konda sruliad niadage opozitsiur flangze da uitseb ekhla aseti ragatsa shemtkhova da tkudis verovis veritats is istvis dges qelaperi ari problema problema an informatsia tore ekh rogor shelba ekhla razd saramde miuedit be chota ari qos guliski mtsqdeba sadgas gulis ikhmeshi ase tu ise mets ragatsa Tavizorze a vărtebiz revoluției, a zis că და ის ხალხი ერთად ეწეოდეთ საქმიანობას, ვინც დღეს სერიოზულად დაზდებს სატელიტურ თეფშებს და აპატიმრებს და ჩალიჩობს იმაზე, მუშაობს იმაზე, რომ არა ვიღაცა გლეხმა სოფელში არ უყურს ტელევიზორს. აი, ამაზე მუშაობს. Თუმცა მათი არგუმენტია, რომ ისინი არ დაზდევენ ინფორმაციის მისაღებობას, არამედ ამომრჩევლის მოსყიდვის საწინააღმდეგო. Აბა ეს თემა, ეს თემში რისთვის უნდა, ესე იგი საქმე დადგა შეჭამს იმაზე, თუ რას გააკეთებს, ეს თემში არის იმისთვის, რომ დაიჭიროს, მიიღოს საინფორმაციო საზოგადოებრივი Coirasa, ucere bari, gavax, da, Adamian, titorul da, iscapi, mis, etebas, ristina, degaz, acat, udezgaz, te-ai întors la paracov, de nu, degradație, spironi, mis, degradație, sarandem, sarogit, genio, bebe, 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 sapto, ca și izdrosul, rogori, oro, aio, ucure, da, viața, ca ce rebuli, viața, rusete, sunt mergați, provincii, scure, viața, se mac, oebu, ca ca nazda, picrom, dar viața, ai mea, sunt sudata, var, martalia, mea, vera, var, argat, par, ai, ca nași, sa, argat, vidis, tweeton. Absolut, rastilom se gvede apidros. Mi to rovagali ta dehla ugurem se hlada viari, ca să scot potis scurebi, ca e pot și arcea sula, e potel makeicis, ma ce zbac, ahel, ce el mai picros, ai pot și ragat ceavida. Tu ati că lago de și ceavida, da, uitom gazi gahsna, da, sinam dule și ragazi balonia, cea de buli, mica și da, imazia, ochi de buli, ez lago de hel mai icis, ma gra. E grele picros, ai cu gazi gai, o panesica, nu, e chiar arga ce rebuli, ma ai zgasa sau li, rața, nu stau eu orze, imelze, da, pe rolul acceptă, ma le ce-mi tenas mu. Armodis, mere, armodis, armodis, da, mere, că budis lozungiro, meti sargebeli halks, da, turme, ahla, halkma unda igzunus, isikete. Oni sunt din Hani, actorii, bravo, era verigzenit. Tu mi-ai vitardebi, tu mi-ai auhaudi, tu mi-ai aușendit, ma gre, halkma este verigzenit. Se iese agire, sunt halkma verigzenit, da, ahla, halki igzunus, nu ne bine. Kite, vrei te mase, meti dan gaum dinare, dar race, heba, helis, plebis reacțieps. Mă აჩვენა ორი დღე გადიოდა სიუჟეტები იმ შესახებ თუ როგორ ტოვებდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ომის დროს საქართველოს საზღვარს. Ამ სიუჟეტს მოხვა ასევე ძალიან მწვავე რეაქცია სოციალურ ქსელებში, ძალიან მწვავე ლანძღვა, ჩვენ გვიწოდეს საზიზღარი აუტანელი, ყველანაირ შეურაცხყოფელი სიტყვა, რაც კი შეიძლება მოიგონოს ადამიანმა. Და რაც თავი ამ სიუჟეტს მოხვა მაღალჩინოსნების პრესკონფერენციები, მათ შორის გიგა ბოკერიას უშიშრობის საბჭოს მდივნის პრესკონფერენცია, რაც მოგეხსენება ძალიან დიდი შეუათობას წარმოადგენს ის იშვიათად მიმართავს პრესასთან და მედიასთან ურთიერთობის ასეთ ხერხს. Რატომ იყო თქვენი აზრით ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ასეთი რეაქცია, თუ ეს ინფორმაცია არ შესაბამებოდა სიმართლეს? Არ ვიცი, მართალი გითხრა, იმიტომ რაღაცა ასეთ დროს რაღაცა ხდება შეგიკეთება. რაღაცა შიდა ინტერგების მომენტია ამის გამოძახილი, იმიტომ ეს პირველი არ არის. Ეს ინფორმაცია პირველად არ გადაცემულა. Მაგრამ პირველად გადაიცა, ნუ დავით ასე საჯაროდ უკვე ტელეარხის მეშვეობით. უკვე პრესაში დაიწერა. Რომელიც ბევრად მისაწვდომია, ვიდრე იყო აქამდე. ეთქობა ეს, მაინც ეს მასკერის ამბავში რეგ რაიონში გაიგეს ხალხი და ბერმა გაიგო, თუმცა ვიღაცები იქ რაღაც იქ მიაწყდნენ და კარბოდენ თუმცა ქვეყნიდან როდესაც ქვეყანას უჭირდა და ამაზე რა თქმა უნდა საშიშრილი რეაქცია ჰქონდა. Თუმცა ახლა იცით რა არის, არ ვიცი, მე ეს ზუსტად რომ კარგად მახსოვს 2008 წელს როგორ იქცეოდა ხელისუფლება, რას ამბობდნენ, როგორ გამოდიოდნენ. მე მგონი ხალხსაც მეხსენება ასე თუ ისე აქვს. Იმის მე აი რა უნდა მითხრა, მე რაც ნახე ჩემ დავით მაშინ, რასაც მაშინ უყურებდი, რაც მაშინ ხდებოდა. Რა უნდა მითხრან იმის მე ისეთი, რომ მე კიდე გამიკვირდეს და კიდე რაღაცა ვიფიქრო, რომ არა ესენი თურმე რაღაც იქ გმირები იყვნენ. Ai, ერთი კაცი დაუშვათ, ერთი კაცი შეიძლება იფიქრო, რაღაცა შარიკია გადაბრუნებული აბატია ამ გამოთქმისთვის და ყველას როგორ გაუჩნდა ისე, რომ გმირებად უნდა თავი წარმოიდგინონ, ყოლა სამარცხვინო იყო ხელისუფლება 2008 წლის ომის პერიოდში. ყოლა სამარცხვინო, აქცენტი იმიტომ უნდა თბად გადაიტანონ, აი ომი ვინ დაიწყო, საქართველო ვინ დაიწყო, აი ჩვენ ამას ამბობთ, ესე იგი პუტინის აგენტები ხართ, იმიტომ რომ მათ არაცხუთ, ყველაზე მეტად არაცხუთ იმაზე ლაპარაკი, როგორ იქცეოდნენ თვითონ, აი 7 აგვისტოს მერე, როდესაც დაიწყო ეს აგრესია და მოხდა ოკუპაცია. Როგორ იქცეოდნენ, სად მიდიოდნენ, რას ლაპარაკობდნენ,
Ești arari matuis, bun, gebianim, de la dandena, da, suliat sa mergi cu noi, suliat, ara competenturi, rogor, sa mhedro martua, ise, sa mokala, cu ce învaxos, absolut, da, sa mergi cu noi, gamus la batoni bakrazis, ce anglebi da danebit, da, tito, vorba uco de bda, musa hleoba, ce ni imedi, nu ga crebat, voga da mozgă un eud, ra poliție li gada udga, turba i gada armi di șef, ca sa cartul unde. Sau ce ori sistema, sistema romuzet, medalianti de suruli, m-am condarom, tavari kit hoada. Sua că trebuie să amestecăm chiar și suplimente armatele, bineînțeles, magram mai exagerat, tu ați scădit, ma tu ari când ați scădit, mă sulu, nu am temă zidă. Ei s-au obrat metri arhisete, și dat zâlian să amtu xarod, didi ma tu abad nădăuit. Am luat să eit. Ramdeni metz ucic, aha cu cavam tavari kitoit. Aha cu cavau pasuhebs, tavari kitoit, sagam știu bise abad nuga. Sagam știu dobis. Dreptul cu un politic urma gărtiane, bam, xvela opozițiul partiaș mi-marta, îmi spun că chatardez alternativele sociologiei culebi, îmi spun că șeist alot masachlebi politicuri gândcobi. Razgul îmi spun concretul at cu inițiativa. Tidi mă lupă că mătușa își atuș pe la gurșe, că n-am arsă, că de ce mășii da, mi-de tarmete bebi gisurva. Tidi mă lupă. O dar se tarmete buli, că de dar tu ne buli oram, mescri arhit arik nebe gamona clisi, și engadă să mișcul îi smot. La ce e bine, trebuie unde inițiativa să n-am dulat. Să cartul și sociologiul culeu psacus, talia negativuri istoria, sociologiști de culeu bizgarde, școala periari, da dreșat să amțu harot, cuașur, să anem xulu deftim xrida, n-are mă dulat culeu practic, la dratski cu iubire, să lis propaganda. Rugurți americani buți de un puș polebe, romelici acuicale bine în Cipru, romelici sunt de tro amorcios, tau și dau ceaudan, magram culeve pitan, ne care sunt de tro, arți erti, dar ți-mi vorem care sunt mier, cam cu cum e bul documente, sunt arând vila, dar apări sari tu arabs. Am tomat, rom armoctet, ise bim sa sa silo vitare, bă, șrote, schoade cu partii, bim smir cam cu cum e bul culeve pitan, bim samaz, da, handa, handa, odhas proces, a rimat, e bahod, bim partii, bim. Ceamul rating, ce ești, uite, auzit, colo, sr, ceva, dar, Europul tradiției, te sedi cam cu levanu. Culevis, dam finanțabilit, dam cuetit, metodologiat, dar ați tovarie, mirebuli șede gebiții, o sageră, cam ciurvale, da, este și ele bagate, tot ramde din politicul unor partii, am anirtat, am colo și întoarce, helmisat unor mei, o să-mi monitor ghinsca horțele, bi sașul leba, condus cu o partie. Mă picrom romesi, când văd de sus, tot im tradiției smatare beli, romeli țari, Europa și țara, America și țara, scoade scoade culevis, bi sami, o 3% cei leba, ca în scoade eu de sertul mai tizgan, magram, ha, și uzele beli, ar fi, când văd holme, este de sasasilă și de gebiro, ca uzdati, ormuci, ormuzdati procente, ca ce ar trebui să fie. Cam ugahma, uratrom, velim opozițiul partian, ci nas ar hoașe tahma buhart, amestan. Ar gama ugahma urebuie, ca trebuie să fie briefing, tu ce mi-ai ar fi crop, ar fi robit hrad cu spela, dan hodan ze gan maze, gun mi gama ugahma urebuie. Ar fi crop, tu gama ugahma urebuie. Ok, imitam rom, ca sakmi mașiaris, rom, dres, ce ilibă, tau și polisa cartul osgarda, princip și obiectura, ar certi politicul rizala, ar ecos, da, interesebuli, imiti rom, realuri ratinge bine. Ratom, bat nu ca. Ratom, arau tășim tu, știu, ne-am rămas câțiva trăgu, acum scolaze magali ratinge, mi-am acum spus arau diro, tauis pe sacartul lui Saxus. Pari, mi-am sami adgli, romul s-a scris, ce ni oponente bi se ziare, bi scolaze șuri sacar, cartul lui Saxus, arau mat gemili, pa, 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 nisa zașa tirișului, ori sam tu, stener, te duc, uite argumente, și scolaze lui Bicea Masa de Stureps, ubralo, da, mi-am. Cristian Democrate, bi se meti ratinge, ca. Tie, hrat cum, da, obiectul, Cristian Democrate, bi se meti ratinge, ca. Razi, da, nu bi te-am putut. Tau și poli sacartulos partis, să-ți o schalim, hardam cerebi, dar mi-am gândit, arți mi-ai dat, când era zros arguinahia, Cristian Democratul partis, realuri, harda cerebi, harda cerebi, arți vă scholul de India, da, era iscoleu, și mă gândeam, ara, realuri, scholeba și. Holul de sarcini, când s-a debisat, puzul, tu gata, ai obiecturi, informații, obiecturi, informații, e ca amis pe sarcini, sociologiuri, culebe. Deci, ce-i tau, azi, pentru sociologiuri, culeba, ce atardes, nu, mete în acleba, dar se observa, am s-o plioși, garțele bune, metodologia, te i metodologii să mihedui. Mă, cartea mea, eha, zusti ce de gebis prognozire, bă, și uzlebeli, mă, am tau spus la cartul ăsta, dresa, cu piro, bă, mesa mea adgili, ce în armă, tu ce vreau, cu piro, el nume, ure rating, am cu canași, eha, ez mesa mea adgili, 7% iar, schratul tertmetei, da, mă, de buliari, rad cum de sarcină campania zeț, da, da, mă, de buliari, să bunebri. Păi, dinamica zeci, am văzut, adică le-a cneva, dar ce nu trebuie. Magra, meorim, cu ecneva tu ara azri, bat nu ca hase tertobli u cleu și atare, bat tu kei armii, reps, martoli partia, naționalul imodroba, monaci leu, bat da șem de gdaic, reps, imi zahil srom, mesculeu, bi arari subiectul, imi tovrum ce atara, opoziția, rogurs, tu ai n-am bopt homer, magaltat Greenberg is cleu și de gebzer, am văzut, oficialul radu cu etaus naționalul imodroba. Greenberg is da, ca și cașul is da, India is da, aire is cleu, bisegan, izgan slobă ecneva, e ca un cleu, mașii, monaci leu, bisegan.
ჩოლე ვისაც მონაწილეობისათვის ჩვენ მიმართავთ პარტიებსაც მიმართავთ არასამთავრობოებსაც მიმართავთ მედიასაც ხელისუფლებასაც მიმართავთ ნაციონალურ პარტიებსაც უნებრივია თავისთავად ცხადია რა არის საიდუმლო ამაში რომ რა ანკეტა დაიბეჭდება ეს ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის და რა შედეგებით შემოვა ეს ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის ეხლა სასაცილომდე მიდის ხოლმე ხანდახან ასეთი ანკეტები მაგალითად გეტყვით რომ გამოქვეყნდა ინდიაში და აირაის გამოკითხვის შედეგები რამდენიმე ხნის წინ აი ორ აბსოლუტურად კომიკურ ფაქტს მოგვიყვანთ ერთ ეს თორთები აი რა ის კლევაში იყო რომ ნუ რაღაცა პროცენტი აქვს ნაციონალებს რაღაცა პროცენტი აქვს ქართულოსნებს რაღაცა პროცენტი აქვს ქრისტიან დემოკრატებს საერთოდ თავარი გაყალბება არის ეხლა თავარი იდეა ფიქსი რომ აი მარტო სამი პარტია უნდა შევიდეს პარლამენტში ამას ერთნაირი დაჟინებით იმეორებენ ნაციონალებით ოცნების ლიდერებით და ქრისტიან დემოკრატებით მაგრამ იცით თქვენ როგორი ანკეტით ჩატარდა ეს კლევა რომლის შედეგადაც დადგინდა რომ სამ პარტიას აქვს რეიტინგი თქვენ იცით ეს რომელი ანკეტის შედეგად დადგინდა გამოქვეყნდა სხვათა შორის ეს იყო მედიაში რომ სამი პარტია შეტანილი. ესე იგი, კვლევის ანკეტაში შეტანილი არის მხოლოდ ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, ქრისტიანდემოკრატები და შემდგომ გამოდიან ექსპერტები ჭკვიანური სახეებით და ამბობენ, რომ აი მარტო სამი პარტიას აქვს შედეგი. იყო მეორე ეს თორთები უკვე NDA-ს ეკუთვნოდა, უახლოესი კვლევა, რომელიც გამოქონდა, სადაც თქვა ამ პარტიის სამი პარტიის შედეგები და თქვა, რომ ყველა სხვა პარტიას ეკუთვნის ერთად 8%. თქვენ გაგიგიათ სოფლიოში ასეთი კვლევა, რომ ცხადდებოდეს, რომ აი ამ პირველ ორ პარტიას ეს აქვს, აი მე ყველა რატო 8%-ში არ შეიძლებოდა იმის თქმა ვის აქვს 6, ვის აქვს 3, ვის აქვს 1, ვის აქვს 0-2? ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ დღეს საქართველოში არსებობს გარკვეული კონიუნქტურა, რომელსაც ჩემი ღმარწმენით ოკეანის გაღმიდან კარნახობენ საქართველოს პოლიტიკურ სპექტს, რომ პარლამენტში უნდა იყოს მხოლოდ ის პოლიტიკური ძალები, რომელთა საგარეო და საშინაო კურსი მთლიანად ემთხვევა ამერიკის საელჩოს მიერ გამოცხადებულ პრიორიტეტებს. მაგრამ თქვენ მაინც დარწმუნებული ხართ, რომ მესამე ძალა თქვენ იქნებით, ასეა? ღრმად ვარ დარწმუნებული ამაში. ამის დადასტურება შეიძლება სოციოლოგიითაც, ამის დადასტურება მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იქნება არჩევნებითაც. ცოტა ხნის წინ თქვენმა გაერთიანებამ გულისხმობთ თქვენს ალიანს ტრადიციონალისტებთან და ასევე მოძრაობა თეთრებთან, მიმართა კიდევ ერთი ინიციატივით ოპოზიციურ პარტიებს. ეს არის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების ინიციატივა და ასევე მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შეთანხმების ინიციატივა. მიზანი რა ქონდათ, როდესაც ეს ინიციატივით გამოდიოდ? რამდენად რეალისტური იყო, რომ ესეთ შეთანხმება შესაძლებელი იყო, რომ მომხდარიყო? აბსოლუტურად გულწრფელი ინიციატივა არის ეკა. 2008-ში გამოდიოდა ზუსტად იგივე ტექსტები, შეგიძლიათ ამოიღოთ, წერტილი და მცმეც არ არის შეცვლილი. 2010-ში გამოდიოდა ზუსტად იგივე ინიციატივებით და ორივეჯერ ჩვენი პროგნოზი გამართლდა. თუ არ მოხდება რეალურ ოპოზიციურ ძალებს შორის მაჟორიტარი კანდიდატების შეთანხმება, არის დიდი შანსი იმისი, რომ 10-დან 10 ველოდი თბილისში მოიგოს ნაციონალურმა მოძრაობამ და 73-დან 73-ე მოიგოს ასევე ნაციონალურმა მოძრაობამ. მაგრამ გვიან ხომ არ არის ცოტა ეს ინიციატივა, რადგან ძალიან ცოტა დრო დაჭარბებით, რომ არჩევნებამდე 3-4 დღით ადრე შევთანხმდით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მე და დავით საგანელიძე, მაშინ გარკვეული პირობებით ჩატარდა რაღაცა პროცედურა და მე მხარი დაუჭირე დავით საგანელიძის კანდიდატურას. თუმცა თუ არ შეიძლება, მაშინ გარკვეული ტექნიკური პრობლემა იყო მისთვის, რომ თქვენი ხმები გადასცემოდა საგანელიძეს. მაგრამ მე გეტყვი იმას, ეკა რომ ვაკის ოლქი, ანუ ადგილობრივ არჩევნებში, ნუ ვაკი, ასე ვთქვათ, ნახევარი ვაკის ოლქი, სადაც ეს შეთანხმება მოხდა, იყო ერთადერთი, სადაც ოპოზიცია მოიგო. მაჟორიტარულში არა, მაგრამ პროპორციული სისტემით. და ეს მე ვფიქრობ არის კიდე ერთი დამატებითი არგუმენტი იმისათვის, თუ რა შეუძლია ერთიანობას. მე არავის თავზე არაფერს არ ვახვევ, მაგრამ მინდა ქართულმა საზოგადოებამ კარგად დაიმახსოვროს, ან თუნდაც ეხლავე გაანალიზოს მხარეთა პოზიციები. ის ვინც დღეს არის წინააღმდეგი ერთიანი კანდიდატების შეთანხმებისა, მე ვფიქრობ, რომ იმძვის საკუთარი ფრაქციის გასაყვანად, ან მეორე ადგილისთვის, ან მეხუთე ადგილისთვის, მაგრამ არა პირველი ადგილისთვის და არა უმრავლესობის მოპოვებისათვის. ამიტომაც თუ ჩვენ გვინდა რეჟიმის შეცვლა, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი, არა ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი საშუალება და მთავარი ნაბიჯი, რაც ოპოზიციამ უნდა გადადგეს, არის ის, რომ გამოირიცხოს ქმების გაყოფის საშუალება თითოეულ მაჟორიტარულ ოლქში. ამის მიღწევა კეთილი ნების შემთხვევაში არჩევნებამდე 19 თვით შეიძლება, 15 დღით ადრე შეიძლება და იქ ბიულეტენების დამზადება ზუსტად არ მახსოვს, 1 კვირით ადრე მთავრდება თუ არ ვთქვი დაბიშტო 1 კვირით ადრე შეიძლება. ძალიან აქტუალური იყო საუბარი ერთი პერიოდი, შემდეგ მინავდა საუბარი ამის შესახებ, მესამე პოლიტიკურ ცენტრს გულისხმობ. სადაც მოიაზრებოდით თქვენ ნინო ბურჯანძე, ლევან გაჩეჩელძე, თუმცა ეს გაერთიანება ვერ შედგა. რატომ ვერ შედგა? მთავარ კითხვას კახა კუკავა უპასუხებს რეკლამ ბლოკის შემდეგ. თავარ კითხვას კახა კუკავა უპასუხებს. ბატონო კახა, საუბარი იყო მესამე პოლიტიკური ცენტრის შექმნაზე, რომელიც დაკომპლექტებული უნდა ყოფილიყო თქვენი პარტიით, ნინო ბურჯანძის პოლიტიკური ძალით, ასევე ლევან გაჩეჩელძეზეც იყო საუბარი. რატომ ვერ შედგა ეს გაერთიანება? რა იყო მთავარი მიზეზი? ჩვენ მაშინაც ვაცხადებდით, ეს პოზიცია არ შეგვიცვლია, რომ ყველა პოლიტიკური ძალასთან ვართ თანამშრომლობისათვის ღია,
თუმცა ყველა პოლიტიკური პარტია თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს, გუშინ გამოაცხადა ქალბატონმა ნინო რომ ის პირად არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და ჩვენ პატივისცემთ ამ გადაწყვეტილებას, თუმცა მისი განცხადება იმის შესახებ რომ ამორჩეველი უნდა მოვიდეს და მხარი დაუჭიროს რეალურ ოპოზიციურ ძალებს, ეს იყო ძალიან ღირსეული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არსებობდა შეიძლება ზოგიერთ არაკეთილ სინდისირე ადამიანში მისი მოლოდინიო ის ამ ბოიკოტს ან რაიმე სხვა ისეთ მოწოდებას გააკეთებდა, რითაც დაარჩენ ოპოზიციურ ძალებს ხელშეუშლიდა პირიქით, ეს იყო ძალიან ღირსეული და საპატივცემლო გადაწყვეტილება და რეალურ ოპოზიციურ ძალებში, ნუ რბილად რა ვთქვათ, ერთ-ერთად მე ვფიქრობ ნამდვილად მოიაზრება თავისუფალი საქართველო. რითი ხსნით თქვენ ბურჯანიძის ამ გადაწყვეტილებას? საუბარია იმაზე, რომ მან არ უნდა ოპოზიციურ ფლანგზე ხმები გაყოს. ყველა ოპოზიციური რაციონალურად მიიჩნევთ ასეთ პარტიას? მე არ გავუკეთებდი კომენტარს, რამდენად რაციონალურად მივიჩნევ, მე რომ მივიჩნევდი რომ ეს არის სწორი და პრაგმატული გადაწყვეტილება, მაშინ მეც ასეთ გადაწყვეტილებას მივიღებდი. ხო, შეიძლება ამას აყოლეთ, მაგრამ არ გამორიცხა რომ რაღაც მომენტში თქვენც მიიღოთ ასეთი გადაწყვეტილება. გამორიცხავთ იმედები მინდა გავაწმილო, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ვართ პასუხისგებელი ჩვენი ამორჩეულის წინაშე. მე არ უყურებ საარჩევნო კამპანიას ზოგიერთ საგან განსხვავებით როგორც ბროკერი, სადაც რაღაცა უნდა იყიდო და რაღაცა უნდა გაყიდო, როცა ჩვენ ამორჩეულს რაღაცას ვპირდებით, ჩვენ ვალდებული ვართ რომ ეს და პირებები შევასრულოს და მე აქედან მინდა მივცე საზოგადოებას გარანტია რომ იმის მიუხედავად ჩვენ ფინანსური პრობლემები გვექნება თუ რეპრესიული პრობლემები გვექნება საარჩევნო კამპანიის დროს არანაირ გარიგებებზე ჩვენ კულუარში არ წავალთ. ამიტომ დავასრულებ შეკითხვა, პასუხ თქვენ შეკითხვაზე. ქალბატონინოს პარტიას აქვს თავისი ხედვა პოლიტიკური სტრატეგიისა და ტაქტიკისა და მათ მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება. მე ვთვლი რომ აუცილებელი არის. რატომ ვერ შეგეძლიათ ეს გაერთიანება? ჩვენ არანაირი არ ქონია და არ იყო საუბარი ასეთ გაერთიანებაზე? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე არაერთხელ მითქვია ეკა ეთერში, მე მგონი შენთანაც, რომ ჯერ მას უნდა მიიღო გადაწყვეტილება არჩევნებში მონაწილეობის შესახებ და ამის შემდეგ ექნებოდა აზრი რაიმე მოლაპარაკებებს. ახლა თუ პოლიტიკური ძალა ერთი არჩევნებში მონაწილეობს და მეორე არა, იქ მოლაპარაკებების საგანი ბუნებრივი არ არსებობს. და ჩვენ თავისუფალი საქართველო მონაწილეობას ვიღებთ არჩევნებში იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ეს არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც გააჩნია ხელისუფლებისაგან განსხვავებული პოლიტიკური პროგრამა. ხედავთ თქვენ, ნახევრად სასაცილო ხასიათი მიიღო უკვე, იქ ახლები ამბობენ, რომ სოფლის მეურნეობის პროგრამა ჩვენია, იქ ივანიშვილი მერაბიშვილს ედავება, იქ ნუ მერაბიშვილი და ანაცვლებს. თქვენ არ მიგაცნიათ, რომ სოფლის მეურნეობის პროგრამა მნიშვნელოვანია? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენი პროგრამა სოფლის მეურნეობის სფეროში არის ისევე როგორც ნებისმიერ სხვა სფეროში აბსოლუტურად და კარდინალურად განსხვავებული ყველა დანარჩენი მიდგომისაგან და ამას ვამბობ. თავისუფალი საქართველო არის დღეს ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომლის იდეოლოგია და ფასეულობები განსხვავდება მთელი დანარჩენი პოლიტიკური სპექტრის პროგრამებისგან და ჩვენ თვლით, ყველა სფეროში თუ საგარეო პოლიტიკას გულისხმობს. ძირითადად სფეროში, რატო? მათ შორის სოფლის მეურნეობაში, მათ შორის ეკონომიკაში, მათ შორის დამოკიდებულებაში ეკლესიასთან, კულტურასთან, თვითყოფადობასთან, მათ შორის დამოკიდებულებაში სოფლის კონსტიტუციურ მოწყობასთან. ბატონო, ყველა სოფლის მეურნეობის პროგრამას, ხო, ყველა ეროვნულ დემოკრატიულ პარტიის სოფლის მეურნეობის პროგრამას არ გავცნობი რა, მაგრამ ძირითადად სუბიექტების მოწოდებები ჩემთვის ცნობილი არის. ჩვენ გვაქვს თავისუფალ საქართველოს ჩვენი ხედვა, რომ მთავარი პრიორიტეტი, სიმართლე თუ გვინდა უთხრა, ჩვენ გლეხობას არის, რომ იქნება რუსეთის ბაზარი, იქნება ფული ქართული გლეხის ოჯახში და დოლად. არ იქნება რუსეთის ბაზარი ევროპის და ამერიკის ბაზრებზე ჩვენი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას კი არა. რუსეთის ბაზრის დაბრუნებაზე იგივე ქართული ოცნებად საუბრობს. ბატონო კახა, ჩვენ ხედავთ, ივანიშვილი საუბრა, რომ უმათ უნდა მოიპოვონ სხვა ბაზრებით, მაგრამ დაბრუნდება რუსული ბაზარით. თუმცა ეს თქვენ იცით, რომ ეს განცხადებები ხშირად წინააღმდეგობრივი ხასიათისა, იმიტომ რომ ზუსტად იმის გამო, რომ ჩვენ გვქონდა ეს მესიჯები და ეს ვიზიტები მოსკოვში და შეხვედრები ბატონ ენიშენკოსთან, მათ გამოაცხადეს, რომ ჩვენი პარტია არის პრორუსული და ჩვენი კურსი მათთვის არის მიუღებელი. ამიტომ არამარტო ამ საკითხში, სხვა საკითხებშიც არის გარკვეული წინააღმდეგობები, ჩვენ ასეთი წინააღმდეგობები არ აგვაქვს. ჩვენ არ ვამბობთ, რომ რუსეთის ბაზარი ეს ერთ-ერთი საკითხი არის სოფლის მეურნეობის სფეროში. ჩვენ არ აგვაქვს ასეთი კლიპი, რომ სოფლის მიხედვა უნდა. ეს ოცნებაა, ზღაპარია თუ სადღეგრძელო, ამ შემთხვევაში ეს ქართული ოცნების კლიპი არ არის, მემარჯვენეების კლიპია. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული საკითხი. უნდა დაიკეტოს თურქეთის იმპორტი, უნდა გაიხსნას ექსპორტი რუსეთში, ეს ნიშნავს გარანტირებულად 10-ჯერ მეტ შემოსავალს ყველა ქართველი გლეხის ოჯახში. აი ეს არის პროგრამა. ის რომ ჩვენ გვინდა, ჩვენ ავაღორძინებთ, ჩვენ ხელოვნურად უნდა დაიკეტოს რომელიმე ქვეყანა. კი, ხელოვნურად უნდა დაიკეტოს, რა თქმა უნდა, როგორც ამას აკეთებს ყველა ის ქვეყანა, რომელსაც აქვს განვითარებული ეკონომიკა. მაგალითად. მაგალითად ვინკეტავს ხელოვნურად თურქეთი თვითონ. ჩინეთის გარდა. თურქეთი თვითონ. თვითონ თურქეთი, დღეს ჩვენ თურქეთიდან გვაქვს ნულოვანი იმპორტის განაკვეთები, მაგრამ აბა შეეცადეთ ყველაზე საუკეთესო მაგალითად. თურქეთმა ბოლო 20 წლის მანძილზე ქალბატონ ეკა მოახდინა ყველაზე დიდი ეკონომიკური სასწაული მსოფლიოში. ყველაზე საუკეთესო მაგალითად თქო.
Și bolo 20 წლის მანძილზე მიმაჩნია რომ თურქეთი იყო ერთ-ერთი საუკეთესო თუ საუკეთესო არა თურქეთი ვენესუელა ეს არიან ბოლო 20-30 წლის მანძილზე ის ქვეყნები და ჩინეთი ხვათაშორის არ ვიცი არ ამგონია რომ ირანით გახსენებინათ პრობლემას თავი დააღწია სიღარიბეს და ჩვენ უნდა ვეძიოთ ზუსტად ისეთი ქვეყნების მაგალითები რომლებმაც სიღარიბეს თავი დააღწიეს და გახდნენ განვითარებული ეკონომიკის ქვეყნები ბრიტანეთის და ამერიკის და ეკონომიკური კუთხით შევხედავთ ჩვენი ქვეყანა ძალიან მცირეა ამ ქვეყნებს ზუსტად ამიტომაც რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან მცირეა მით უფრო ჩვენი ბაზრის დაცვა არის ეკა აუცილებელი, იმიტომ რომ თურქეთის ბაზარი თავისთავად აღებული არის თვითკმარი, ქართული ბაზარი არ არის თვითკმარი. ამიტომაც ჩვენ უნდა ვეძებოთ დამატებითი ბაზრები ექსპორტის და არა იმპორტის. აი ჩვენ გვაქვს მტრული პოლიტიკა ჩვენი წარმოების მიმართ. თურქეთთან ჩვენ გვაქვს ნულოვანი განაკვეთი იმპორტი. იცით ესა? Ai turcet care ce modis? Are fritari begreba. Magram, abu șeit să dat gaitanat, magalitat cartul ceai turcet. Și tu ai azrit ramdini arigana cu turcet. Samasi procente. Amitomat, tu turcet mai istaulești cua, tu europele, americele, ma cuodam istaulești cua. Raga ჩვენ ქართველები უნდა ვიყოთ ამ ლიბერალიზმის ერთადერთი მეხოტბე. Ეს არის ერთადერთი ყველაზე მთავარი უბრალოდ რასაც თავაზობ თქვენ საზოგადოებაში. Არა, რატომ მე ჩამოგვიყოლებ ჩვენ დამოკიდებულება. თავარი პრიორიტეტად რას მიიჩნევთ? Მაგრამ ჩვენ გვაქვს 5-6 საკითხი დამოკიდებულება ნატოსთან. Დამოკიდებულება ავღანეთთან თავისუფალი საქართველო დღეს არის ერთადერთი საარჩევნო სუბიექტი რომელიც ამბობს რომ ავღანეთიდან ქართული ჯარი უნდა იქნეს გამოყვანილი ყველა საარჩევნო სუბიექტი ვარაუდობ რომ ამერიკის საელჩოს რა ამონონ ამიტომ ამბობს რომ შეიცვალოს ხელისუფლება ისინი ან გაზდიან ან შეინარჩუნებენ თავის კონტინგენტს ავღანეთში დამოკიდებულება ტრადიციულ ფასეულობებთან როდესაც იყო მოწოდება მეუფე დიმიტრისა ბათუმში აზიზის კომპლექსთან საპროტესტო აქციის შესახებ ორად ორი პოლიტიკური პარტია მონაწილეობდა ამ აქციაში თავისუფალი საქართველო და დემოკრატიული მოძრაობა ვერცერთმა პარტიამ ვერ გაბედა ღიად დაეფიქსირებინა თავის პოზიცია ამ საკითხზე. Ანუ თქვენი მიდგომების განსაკუთრებულობა არის თქვენი მიდგომების განსაკუთრებულობაში, ასეა განსხვავებული მიდგომების შექმნა. Ჩვენ გვაქვს განსხვავებული მიდგომები და 2003 წელი არის ძალიან კარგი გამოცდილება, მე ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოებისათვის. ჩვენ ყველას გვეგონა მაშინ, რომ შევარდნაძის გადადგომით მეც ესე მეგონა და ეს შეცდომა დაუშვი, რომ შევარდნაძის გადადგომა იქნებოდა ერთადერთი ასე თქვა პანაცეა ქვეყნის განვითარებისათვის. Და ეს არ მოხდა. შევარდნაძე შეიცვალა და ყველა ამბობთ რომ ამაზე უარესი რა უნდა იყოს და ამაზე ბევრად უარესი მოვიდა. ამიტომ რა თქმა უნდა სააკაშვილის შეცვლა არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა. აუცილებელი არის რომ სააკაშვილის რეჟიმის შემდგომ ქვეყანაში მოვიდეს ეროვნული ხელისუფლება და არა უბრალოდ შემდეგი ხელისუფლება, რომელსაც იგივე საგარეო და საშინაო პოლიტიკა. გასაგები კიდევ ერთი რადგან დრო ბევრი არ გჭირდება არჩევნების თემასთან დაკავშირებით. Თქვენი აზრით, როდესაც ერთმანეთს უპირისპირდება ორი ძლიერი პოლიტიკური ძალა. Რა შანსი აქვს საერთოდ ბარიერის გადალახვის დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებს, თუნდაც მესამე ოპოზიციურ პარტიას საუბარი გვაქვს 150 კაციან პარლამენტზე ბატონო კახა. ჩვენ გვაქვს ძალიან რეალურად მოსახლეობის ძალიან რეალური შანსები. მე შემიძლიათ მოგიყვანოთ თუნდაც ოფიციალური პლებისციტის შედეგები, რომელიც ჩატარდა 2008 წლის 5 იანვარს ნატოსთან მიმართებაში და შემიძლიათ თქვა რომ თუ თავისუფალ საქართველოს შეექმნა პრობლემები ბარიერთან დაკავშირებით, ეს არ იქნება არც ელექტორატის განწყობების ძრავი, მეცაც გეტყვით. გაყალბებაც არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ეს შედეგი იქნეს მიღწეული. Ეს შეიძლება იყოს მხოლოდ ახლა ელემენტარულად ფინანსური შეფერხებების ბრალი, იმიტომ რომ ახლა როცა 2 მილიარდი ევრძვის ერთმანეთს $100 ხანდახან ძალიან რთული არის ხოლმე საარჩევნო კამპანიის ჩატარება, მაგრამ ჩვენ მაინც ამას გავაკეთებთ, იმიტომ რომ მე მჯერა თუ ამ პარლამენტში იქნებიან მხოლოდ ამერიკის საარჩევნო მართვადი ფრაქციები, მომავალი საქართველო ნამდვილად ამაზე უკეთესი ვერ იქნება. Და იმ შემთხვევაში თუ ვერ ხვდებით პარლამენტში, რას აპირებთ? Ამაზე მე ვფიქრობ, საუბარი ჯერჯერობით ძალიან ადრევია, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ჩვენი და თავისუფალი საქართველოს წევრების ძალისხმევა აუცილებლად გამოიწვევს შედეგებს. ეს ჯდება ისტორიის ლოგიკაშიც. მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ძალა და ეროვნული მოძრაობა 20-წლიანი პაუზის შემდგომ უნდა დაბრუნდეს საქართველოს პარლამენტში და ოფიციალურ პოლიტიკურ სპექტრში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. კახა კუკაო პასუხობდა მთავარ კითხვას. Მე ორ შაბათამდე გემშვიდობით. Მშვიდობიან შაბათსა და კვირას გისურვებთ.